საერთაშორისო გამჭვირვალობის სკანდალური დასკვნის შესახებ დაახლოებით 3 საათი მსჯელობდნენ დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე. დოკუმენტი მკაცრი კრიტიკის ობიექტი გახდა საბჭოს მოსამართლე წევრებისთვის, რომლებმაც ორგანიზაციისა და კვლევის ავტორების მისამართით მწვავე კრიტიკა არ დაიშურეს. ერთ-ერთმა მოსამართლე წევრმა სერგო მეთოფიშვილმა კვლევას ბინძური ჭორიც კი უწოდა. გამოკითხული არის 6 ადამიანი, რომელიც ამას აფასებს. მე თუ მკითხავთ, თუ ესეთი უნივერსალური 6 ადამიანი გვყავს, უყოდა დავიდეთ, ჩავაბაროთ ეს სასამართლო სისტემა იმ 6 კაზე და თუ ამდენი იციან და ამდენი შეუძლიათ, ალბათ მიხედავენ და ისეთ შედეგებს დადებენ, რომ შეიძლება გასაოცარი ამბავი ვიხილო, ცოტა არასერიოზულად გამოიყურება ჩემის აზრით და არსებობს ავტორიტეტული კვლევითი ორგანიზაციები, დავეკონტაქტოთ, ვიკითხოთ, ავიკითხოთ მეთოდოლოგია როგორ ტარდება. შეიძლება რომ 9.5 მილიონი საქმის გამხილველი ორგანიზაცია 6-მა კაცმა შეაფასოს და აქედან დაიდოს კვლევა, რომ ეს ყველაფერი ობიექტური არის. ასე გაგიგაურია მართალ დააცოლიკო შერმადინი აი ამ შეგროვებულ ჭორებზე. ბიანგორი ფაქტების არსებობას არ ვიცი, თითქმის გამოურიცხავ, მაგრამ ნუ ბოლომდე ხა იურისტი ვარ თქო აღნიშნე და არაფრის გამოურიცხავ ბოლომდე არ შეიძლება. თუმცა მე ვამბობ, რომ ყველა პროცესი უნდა განხორციელდეს კანონის შესაბამისად. საუბარი არის, კიდევ ვიმეორებ, დანაშაულებზე. დანაშაულები გამოძიებული უნდა იქნას. ხოლოდ რაღაც კვლევაში ანონიმური სახით ასახვა ამ ინტერვიუების და შემდგომში საზოგადოების წინაშე წარმოჩინება ამისი როგორც ჭეშმარიტება და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლების დისკრედიტაცია ჩემთვის არის მიუღებელი. ნაზი ჯანეზაშვილი ერთადერთი საბჭოს წევრი აღმოჩნდა, რომელმაც საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევა გაიზიარა და დაიცვა კიდეც. საბჭოს არამოსამართლე წევრი ამბობს, რომ დოკუმენტში მოყვანილი ფაქტები საგანგაშოა და ყურადსაღები. ჩვენ არ ვაყენებ, რა თქმა უნდა, მათ მიერ ჩატარებულ კვლევას. ბუნებრივია, შესაძლებელია, რომ მოსამართლეებს ჰქონდათ განცდა, რომ მასშტაბები უფრო დიდი უნდა იყოს, მაგრამ ყურადღებას ეს კვლევა ნამდვილად იმსახურებს და იქ ჩამოცემული ინფორმაცია შესაძლო რისკებთან დაკავშირებით, რომელიც კორუფციას ეკავშირდება, მე ვფიქრობ, რომ არის რელევანტური დღევანდელ ვითარებასთან. ფაქტი არის ერთი, რომ ნამდვილად არის ერთი ჯგუფის ხელში მოქცეული ძალიან სერიოზული და გადაჭარბებული ძალაუფლება. ეს არის რეალობა, ჩვენ ვხედავთ ამას საბჭოს ხდომებზე და ეს ძალაუფლება პირველ რიგში არის ბუნებრივი ადამიანების ხელში, რომლებიც წარმოდგენილები არიან საბჭოში და არა მხოლოდ მათ ხელში ბუნებრივია, სხვა გავლენიან პირებთანაც არის ეს ძალაუფლება დაკავშირებული. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე და არამოსამართლე წევრების პოზიციების კრიტიკისა და ბრალდებების მოსმენა უშუალოდ მოხვდათ კვლევის ავტორებს. მესამე სექტორის წარმომადგენლები თვლიან, რომ საბჭოს წევრების პოზიცია კრიტიკულ აზრთან დაკავშირებით ტრადიციულია. იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის ერთადერთი დაკავებული კვლევის ავტორების კრიტიკით და არ უდგება სერიოზულად იმ პრობლემებს, რაც ანგარიში არის გადმოცემული. ჩვენ იმედს გამოვთქვათ, რომ დღევანდელ ხდომაზე ჩვენი ანგარიშის მიგნებები იქნება დეტალურად განხილული. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევა, რომელმაც სასამართლო სისტემაში არსებული კორუფციის ნიშნები გამოავლინა, რამდენიმე დღის წინ გასაჯაროვდა. დოკუმენტში მოყვანილი სკანდალური ფაქტების ავტორები ყოფილი და მოქმედი ადვოკატები და მოსამართლეები არიან.